ჩვენს ქალაქს, ნომბროს უკრაინის დელეგაცია, ეს ქალაქი გაიცნეს მერი და ვიცემერი. ჩვენ ამ ქალაქთან გვაქვს მემორანდუმი დაფუძნებული დამოკიდებულების. მიმდინარეობს ურთიერთმოლაპარაკება, პარტნიორთა გაცვლები, ასევე ბიზნესის და ინტერესების განვითარებისთვის ძალიან სერიოზული პროექტები გვაქვს. ასევე ინვესტიციების შემოდინებაზე არის ძალიან სერიოზული საუბრები. ჩვენ შევაპირეთ ტარას შევჩენკოს ძეგლი, ასევე ვიმყოფებით ქალაქის ცენტრში, პარკის ტერიტორიაზე, სადაც ძალიან დიდი სურვილი გამოთქვა უკრაინის დელეგაციამ პარკის რეაბილიტაციისთვის ხარჯული გამოიწვიოს. ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს თანამედროვე დაგეგმარება არის ძალიან აპრობა. Я думаю, что как Кишета Руставели, так и Тарас Шевченко для Украины это очень важно. Фамилия – это гордость Украины. И вот следующий год будет юбилейный год, будет 10 лет со дня рождения именно Тараса Шевченко, и Украина будет праздновать очень серьезном уровне именно этот великолепный праздник. Мы приглашаем вас принять участие, потому что, в общем-то, Шевченко для Украины – это как бы история, это гордость. Мы очень любим Тараса Шевченко.